სტუმრად მიხეილ დაუშვილი პარლამენტის წევრი პარტია საქართველოს ლიდერი მოგესალმებით მადლობა რომ გსტუმროთ მოდი დავიწყოთ მაინც ივანიშვილის გამოჩენით რა საჩვენებს ინდიკატორები ის ბრუნდება თუ არა ეს ჩვეულებრივი რიგი ბრუნდებაში თანხდებით რომ აქ გულისხმობთ საჯაროდ გამოჩენას თორემ არსად რომ არ წასულა გესმის აი ეს ინდიკატორები მის ქცევის რა საჩვენებს თქვენთვის ის რა არის კიდევ ერთხელ უნდა დავაზუსტოთ რომ ანუ დაბრუნება შეიძლება მაშინ ვისაუბროთ დაბრუნებაზე თუ სადმე წასული არის ადამიანი მაგრამ როცა არსად არ არის წასული და ისედაც თავიდან ბოლომდე პოლიტიკაში არის ესლებია რა თქმა უნდა მის დაბრუნებაზე ვერ ვისაუბრებთ რაც შეიძლება აქ ჩვენ ერთადერთი შეიძლება ვისაუბროთ იმაზე ფორმალურ რაიმე ფორმალურ პოზიციას დაუბრუნდება თუ არ დაუბრუნდება არ ვიცი და ჩემთვის არ აქვს ამას არანაირი მნიშვნელობა მას რაიმე ფორმალური პოზიცია ექნება თუ არ ექნება ეს კი არ არის მთავარი თავარი არის ის თუ რეალურად ვინ იღებს დღეს ოცნებაში გადაწყვეტილებებს და ვინ არის ესე ვთქვათ ოცნებაზე პასუხისმგებელი და ნუ ოცნებაზე პასუხისმგებელი სხვა გარდა ბიძინა ივანიშვილისა ფიზიკურად ვერავინ ვერ იქნება ვინ არის მაშინ პასუხისმგებელი ხარიბაშვილი კობახიძე აი რომელი შეიძლება რომ იყოს პასუხისმგებელი დღეს ან ქვეყნის მართვაზე ან საერთოდ რამეზე ხარიბაშვილი ამბობს ამ ხელ რესურსით არ ჭირდება გაძლიერებაო ივანიშვილის საჯარო დაბრუნებით გულისხმობს ეს ხო არ არის საჭირო ანუ ახლა მამა სერიოზულ შეფასებას ვერ მივცემ. ყობახიძე იმდენ. რატომ გონიათ რომ ჭირდებათ? რა? ქართულ ოცნებას დღეს ბიძინა ივანიშვილის დახმარება ჭირდება, ბიძინა ივანიშვილის გამოჩენით გულისხმობ მე ცხადი. ანუ ბიძინა ივანიშვილს ისევ თავისთვის. ერთ რაღაცაზე უნდა შევთანხმდეთ ხალხო. თუ ვინმეს გონია და მე დარწმუნებული ვარ რომ დღეს ჩვენი მოქალაქეები აბსოლუტურად დარწმუნებული არიან. ზუსტად იციან. ვინ მართავს ქვეყანას, ვინ მართავს ოცნებას და საერთოდ ვინ არის პროცესებზე პასუხისმგებელი. ეს ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული არიან. აქ მთავარი ამბავი არის ის, მათ ჭირდებათ დაინახონ, ანუ რეალური ალტერნატივა იმ ადამიანების, იმ პოლიტიკოსების, ვისაც შეუძლიათ რომ ენდონ და შესაბამისად ოცნებას და ბიძინა ივანიშვილს უთხრან, რომ ანუ არ შეიძლება რომ მხოლოდ შენ იყო ხელისუფლებაში და მხოლოდ შენ მართავდე ქვეყანას. ეს არის მთავარი ამბავი თორემ თუ ყველამ ზუსტად იცის დღეს როგორ იმართება ოცნება, როგორ იმართება ქვეყანა, ამაში საერთოდ ქვეყანა თუ იმართება ეს კიდევ საკითხია, მაგრამ ნუ ფორმალურად ეს ყველამ ზუსტად იცის. აქ მთავარი ამბავი არის ალტერნატივების პოვნა, ვისაც ენდობიან ადამიანები ჩვენი მოქალაქეები და ვისაც იტყვიან რომ დავიღალი ამ ოცნებით, აღარ მინდა ეს ოცნება და დრო არის რაღაცები შევცვალოთ, დრო არის ქვეყანაში საერთოდ წესრიგი შევცვალოთ, სამართლიანობა დავაბრუნოთ და მართვის მოდელი ისეთი იყოს, სადაც სამართლიანობა იქნება ფუძემდებლური პრინციპი და არა ის, ვინ რომელმა ოჯახმა რამდენი უნდა იშოვოს ფული ამ ქვეყანაში. ეს აღარ გვინდა უცნობა, აღარ გვინდა ნაციონალური მოძრაობა, ეს თქვენი სტრატეგიის ნაწილი არის ერთგვარად message box-ის. დღეს ვლაპარაკობთ ჩვენ პოლიტექნოლოგიებზე, თქვენი გუნდის შემთხვევაში როგორ იქნება, თქვენი გუნდის წევრების კრეატიულობაზე იქნებით დამოკიდებული არჩევნების ბოლომდე თუ დაიხმართ პოლიტექნოლოგს. ეს რა არის? თუ ეს ფინანსური საკითხი? ეს კითხვა. კაპიტალი რა თქმა უნდა აქ რა თქმა უნდა ფინანსური თემები არის და ეხა რესურსულად რაც შეუძლია ოცნებას, რაც შეუძლია ნაცმოძრაობას, რა თქმა უნდა ეხა შეუძლებელია უბრალოდ მათ ამ ნაწილში ფინანსური რესურსები რაც მათ უკან უდგათ, რომ ამ ნაწილში რაღაცა ეს იყოს ესე ვთქვა. თუმცა მეორე მხრივ ერთი რაღაცა უნდა გვესმოდეს, რომ რაც არ უნდა პიარ ტექნოლოგიები, რაც არ უნდა პოლიტექნოლოგიები ჩამოიყვანონ. ვინ შეცვლის, აი მარტივ რაღაცას მოგიყვებით რა, გუშინ იყო თუ გუშინ წინ იყო ღარიბაშვილის ანგარიში ხო, პრეზენტაცია ბოლო ერთი წელი შეაჯამა. აი რაც მოისმინეთ თქვენ, რაც არ უნდა პიარ ტექნოლოგებმა იმუშაონ ახლა ოცნებაზე, ხო აი ეს ყველაფერი იქიდან ბევრი რამე რო ტყუილი იყო, ანუ ამას ხო პიარ ტექნოლოგიი ვერაფერს ესე ვთქვათ, ვერ შეცვლის ხო? ანუ ეხლა ადამიანი ლაპარაკობდა იმაზე, რომ ქვეყნის ეკონომიკა რამდენიმეჯერ გაიზარდა და ამ დროს ხედავთ იმას, რომ რაც ნამდვილად გაიზარდა, არის ის, რომ ფასები გაიზარდა, ცხოვრება გაუძვირდა ყველას და რასაც ნამდვილად ხედავთ, არის ის, რომ სოციალურად დაუცველი რამდენიც იყო, ისევე იმდენი არის. არ შემცირებულა პირიქით, მოთხოვნა იზრდება. ოდიში მიმართვა
იზრდება იმაზე, რომ მეტი ადამიანი ამ სისტემაში ჩაერთვა. ვირტუალური კეთილდღეობა იყო, ასე ამბობდნენ ექსპერტები გუშინ მთავარი გზავნილით. ნახევარ სიმართლეები იყო. ნუ იზრდება ეკონომიკა, მაგრამ რის ხარჯზე და რა ფონზე ეს არ იყო შეფასებული. ამაზე უნდა გვენახა თუ არა ბრიფინგი მათ შორის ოპოზიციური პარტიების მხრიდან, თუნდაც დაგეთვალათ ტყუილები მისთვის. იმიტომ რომ მხილების ფუნქციაც არის ხომ საინტერესო. ძირთადად ანალიტიკოსების შეფასებები ნახეთ აქ რიცხვების დათვლით. რატომ არ იყო ან რატომ არ შეიძლებოდა ყოფილიყო უფრო აქტიური ოპოზიცია თქვენი პარტია მიმართულება? რა თქმა უნდა შეიძლებოდა ჩვენიც და სხვისიც, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ჯერ კიდევ ყველაფერი წინ არის, ანუ ის რო ეს ყველაფერი გუშინ არ ყოფილა, არნიშნავს რომ არ იქნება. დამერწმუნეთ ყველაფერი იქნება. დამერწმუნეთ ყველაფერი იქნება. გაცილებთ ეფექტიანია საინფორმაციო. ყველაფერი იქნება აბსოლუტურად. ბრიფინგიც, ანალიზიც, ამ ანალიზის საზოგადოებისთვის გაცნობაც და სხვა დანარჩენიც, მაგრამ უბრალოდ მარტივ რაღაცას გეტყვით კიდევ ერთხელ თამარ. რაც არ უნდა ანალიზი მოუყვეთ ჩვენ მოქალაქეებს, ანუ თვის ბოლოს ხელფასი რამდენი აიღო? ხო, თუმცა ამას და ამით ის იყიდვა შეეძლო. ხაშულთან ვშელობდით, ახლა პირადად მე ვკითხე, რომ თუ ადამიანს შია, როცა ღარიბაშვილი მან უყვება მას ეკონომიკურ აღმასვლაზე, მას ეს შიმშილის გრძნობა გაუქრება თუ არა და მაშინ მითხრა ხუხაშვილმა გუშინ განმიმარტა, რომ შიმშილის გრძნობა არ გაუქრება, მაგრამ შეიძლება დააფიქსოს მარტო ცირესობაშია და გამონაკლისია და ქვეყნად ყველაფერი კარგად არის და მოდი ხო არ მოვითვინო მეც. აი დაახლოებით ასე შეიძლება ჩანდეს სურათი. გურამ, მე ერთ რაღაცას გაგახსენებთ რა, ახლა ეგ სურათი შეიძლება ჩანდეს ისეთ ქვეყანაში, სადაც პირობითად მოსახლეობის 1% ან პროცენტნახევარი არის ისეთი, რომელიც სოციალურად იმდენად მოწყვლადი არის, რომ საარსებო შემწეობა სჭირდება იმისათვის, რომ თავი ირჩინოს. ხალხო, ჩვენს ქვეყანაში ოფიციალურად 3.7 მილიონი ადამიანი ცხოვრობს, მაგრამ ამდენი რო არ ცხოვრობს, ახლა ხო ყველამ ვიცით ეს კარგად. 650.000-ზე მეტი სოციალურად დაუცველი ყავს, ანუ ვისაც ყოველთვიურად საარსებო შემწეობას შენ უხდი იმისათვის, რომ ანუ შიმშილით არ მოკვდეს პირდაპირ მნიშვნელობით. მიმართვიანობა ამ ნაწილში ზრდადია. ანუ მეტი და მეტი ადამიანი მიმართავს და ითხოვს, რომ მოდი შეაფასე ჩემი მდგომარეობა და მე მჭირდება სოციალური მხარდაჭერა. და 1.2 მილიონ ადამიანზე მეტი ყოველთვიურად იღებს რაღაცა ტიპის სოციალურ დახმარებას სახელმწიფოსგან. ანუ წარმოიდგინეთ, შენი მოსახლეობის ანუ ეს მანიპულაციური მონაცემები იყო მთავარი პრობლემა, თქვენ როგორ უყურებთ 2012-13 წლის წინანდელ მონაცემებთან შედარება? ყველა რიცხვის და ყველა ზრდის მაჩვენებლის 11 წლის წინანდელ მონაცემთან შედარება ნორმალურად გეჩვენება? აი, რასაც უნდათ იმას შეადარონ, რა, ანუ მე ნორმალურად არა, მაინტერესებს 2000 არ მეჩვენება, რა თქმა უნდა, ნორმალურად, მაგრამ მთავარი ამბავი რა არის, იცით, აი კიდევ ერთხელ 2012 შეადარება ამას თუ 1912 წელს, ანუ რა მნიშვნელობა აქვს ადამიანების სოციალური მდგომარეობა არ უმჯობესდება? მიუხედავად იმისა, რომ ადამიანების უკმაყოფილება საჩანს საარჩევნო უბანთან. არა, მე შედარებაზე მინდოდა მეკითხა, მაინტერესებს აი ეს 2012 წელთან შედარება ნორმალურად რომ არ გეშვენდებოდა? მაგას გულისხმობდა, რომ ეს დაგვეკონკრეტებინა. რომ თუ აღსდენილია ღარიბაშვილის გზავნილები მოსახლეობის აღქმებთან, მაშინ საარჩევნო უბანზე რატომ ვერ ფიქსირდება ეს ხმის მიცემის? ამ გეტყვი მაგას. ჯერ მოდი თქვენს კითხვაზე პასუხს დავასრულებ. რატომ არ არის, იცით, ეს ნორმალური? იმიტომ რომ 2020-ში ნორმალურად გეჩვენებოდათ, გახარია თავის ანგარიშში სადარებდა 9 წლის წინანდელ 2012 წელს. მაშინ უთხარით გახარიას, რომ არ მოგწონდათ ეს. ეს რა არის, აი კიდევ ერთხელ მარტივ რაღაცას გეტყვით რა. ჩემთვის საერთოდ თავარი, ესე ვთქვათ, მოსაწონი თუ არა მოსაწონი, მთავარი ამბავი ის კი არის, ეგ ხო პოლიტიკური, სუფთად პოლიტიკური პოლიტექნოლოგიური საკითხი არის, რომ რაღაცა შენი მოსაწონება შეადარო. ხო და მე ამას გიხსნით, რომ საბოლოო ჯამში ეს ხო ვერც შენს მოქალაქეებს სოციალურ მდგომარეობას გაუმჯობესებს და ვერც იმ ადამიანების, ასე ვთქვათ, მდგომარეობას გაუმჯობესებს, ვინც ხვალ ემიგრაციაზე ფიქრობს, ან ვინც უკვე ემიგრაციაში წავიდა. ანუ ამას გეუბნებით, რომ როდესაც მეკითხებით, რომ მისაღები არა, არ არის მისაღები, არ ხაროთ დრო აღარ გვაქვს გურამის კითხვის. არა, უნდა დავასრულო გურამის კითხვაზე. მოკლედ 10 წამი. ძალიან მოკლედ გეტყვით გურამ. ცდებით, როდესაც ფიქრობთ, რომ ეს არაფერში გამოიხატება რა, ჯერ გაგახსენებთ მარტის აქციებს და იქ ჩვენმა მოქალაქეებმა ისეთი სიტყვა თქვეს, რომელმაც აგერ სტატუსი მოგვიტანა, ეს ერთი და მეორე, გაგახსენებთ ასევე 2021 წლის არჩევნებს. რამდენ მუნიციპალიტეტში სტატუსქო შეიცვალა და რამდენ მუნიციპალიტეტში შეიძლება აღარ აქვს ერთპიროვნული უმრავლესობა. ეს რა გონიათ, რის შედეგია? ეხლა დაუშვილი პარლამენტის წევრი პარტია საქართველოსთვის, მადლობა მას.